მსოფლიო ვარსკვლავები ინსტაგრამზე ფოტოებს ხშირად აქვეყნებენ და საზოგადოებას აჩვენებენ, თუ როგორ ატარებენ თვით იზოლაციის პერიოდს. გამონაკლისი არც სუპერმოდელი ბელა ჰადიდია, რომელმაც სოციალურ ქსელში ცხელი ფოტოები განათავსა, სადაც ის თეთრ ბიკინში პოზირებს და წერს: დიდი ბედნიერებაა თვით იზოლაციაში D-ვიტამინის მიღება. როგორც იცით, მოდელი ხშირად ანებიურებს თავის თაყვანისმცემლებს გულახდილი ფოტოებით. Машин როცა მსოფლიოში კორონავირუსის პანდემია, დასავლური მედია ბენ აფლეკისა და ანა დე არმასის სიყვარულის ისტორიას განიხილავს. წყვილი ბოლო დროს სულ უფრო მეტად ჩნდება ერთად და სიყვარულის დამალვასაც აღარ აპირებენ. 47 წლის აფლეკმა და 31 წლის არმასმა ურთიერთობა ცოტა ხნის წინ დაიწყეს და მალევე გააოფიციალურეს. ამჯერად შეყვარებულები პაპარაცებმა სანტა მონიკაში, ქუჩაში სეირნობისას გადაიღეს. წყვილი ხელჩაკიდებული ძაღლებთან ერთად სეირნობდა. მათ არ ეკეთათ ნიღბები და არც რაიმე დამცავი საშუალებები. როგორც ჩანს, დღეს მათთვის კორონაზე მნიშვნელოვანი სიყვარულია. რამდენიმე დღის წინ ლეგენდარული ბრიტანული ჯგუფის Radiohead-ის გიტარისტმა Ed O'Brien-მა ინსტაგრამის გვერდზე პოსტი გავრცელა და განაცხადა, რომ კორონავირუსი აქვს, თუმცა ეს არ გაიკეთებს, რადგან ფიქრობს, რომ ის სხვა ადამიანებს უფრო სჭირდებათ. ახლა კი მუსიკოსმა ვიდეო გავრცელა და განაცხადა, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ თავს კარგად გრძნობს. მადლობა ყველას, ვინც ამ პერიოდში ჩემს მიმართ სიყვარული გამოხატეთ. ახლა მშვენივრად ვარ. სიმპტომები დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში გამიგრძელდა. მართალია, ტესტი არ გამიკეთებია, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ კორონავირუსი მქონდა, ამბობს ვიდეოში არტისტი. აღნიშნულმა ვიდეომ ინსტაგრამზე არაერთგვაროვანი რეაქციები გამოიწვია. ზოგიერთი Radiohead-ის გიტარისტს თანაუგრძნობს, ზოგიერთისთვის კი Ed O'Brien-ის მიმართვა სიცილის მომკვრელია. რატომ გინდა, რომ კორონა გქონდა ეს? რა საჭიროა მოტყუება? წერე სოციალურ ქსელში. როკის სკოლის ვარსკვლავმა 50 წლით ჯეკ ბლეკმა სოციალურ ქსელში ვიდეო განათავსა, სადაც ის თავისი სახლის უკანა ეზოში საცვლების ამარა კოვბოის ჩექმებში ცეკვავს. სახალისო მოძრაობებს აკეთებს და საზოგადოებას თვით იზოლაციის პერიოდს უმსუბუქებს. აღნიშნულმა ვიდეომ სოციალური ქსელი მოიცვა და აღფრთოვანება დაიმსახურა. 2 მილიონზე მეტი ნახვა და ათასობით მოწონება. ასე მხიარულად ატარებს თვით იზოლაციის პერიოდს მსახიობი.